მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. თუ დაფიქრებულ ხართ ასეთ უცნაურ თემაზე, რომელი ოთახი გვიყვარს გოგონებს? ხო, ზოგს სამზარეულო უყვარს, ფუსფუსი, ტრიალი, გემრიელი კერძების გაკეთება. ზოგს მისაღები ოთახი უყვარს, დიდი ტელევიზორით, კინოები, სერიალები. ზოგს უყვარს საძინებელი ოთახი, უყვარს ძილი, დასვენება. მოკლედ, გემოვნებაზე არ დავობენ. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომელი ოთახი არ უყვარს არცერთ გოგოს და არცერთ ქალს. მაშასე, შემდეგი სიტუაცია, მე-12 ოთახი, იგივე ჯარიმების ოთახი. გამარჯობა. 50 ლარიანი ჯარიმა მომივიდა თქვენგან და მოვედი რომ გავასაჩივრო. რა ჯარიმა უნდა გავასაჩივრო? ჯარიმა არა, ვიდეო უნდა გავასაჩივრო. მაგ დღეს მაკიაჟი არ მქონდა და არსად ატვირთოთ გეხვეწებით რა. წაშალეთ ეხლავე. გოგონა უკვე ატვირთულია სერვერზე, მაგას ვერ წავშლით. ატვირთეთ უკვე? ჰაიმე. მაშინ ცირა ვქნათ, აქ რო ვუხვევდი, აქ რო მოვდიოდი, კიდე დავარღვიე ერთხელ და დიდი ალბათობით მომივა კიდე ვიდეო ჯარიმა და სანამ ატვირთავთ მაგას მაჩვენეთ რა კარგად ვარ. ქალბატონო გოგონა, თქვენ მართლა კარგად ხართ? ანუ რა უნდა გაჩვენოთ, არ შეიძლება? არ შეიძლება? არა. აი, კაი, მაშინ აი პროსტა მითხარით, რისთვის მაჯარიმებთ? ქალბატონო, შეხედეთ ამჯერად სამი ვიდეო ჯარიმა. აი თქვენი თვალით ნახეთ, შეხედეთ. მოდი ცირა ვქნათ. აი ეს პირველი ჯარიმა Facebook-ზე გამისთორეთ. აი ეს მეორე TikTok-ზე ამიტვირთეთ და ამ-სამეს გადავიხთი. აი ძალიან საშინლად ვარ პროსტა. ეპიზოდი რა Facebook-ი, რა TikTok-ი. აუ ესე ზოგადად მე რო ჯარიმას მიწერთ, ამით ჩემს წინაშე დანაშაულს რო ჩადიხართ, მაგას ვერ ხვდებით? დაიცერთი, თქვენ რით ხართ გამორჩეული ჯარიმა რო არ დაგიწეროთ თვითონ? აი მე რით ვარ გამორჩეული და ჩემმა ქმარმა 100,000 დოლარიანი მანქანა მიყიდა და რაღაც კონკრეტულ მასაზე მაღლა რო ვდგევარ ვერ მატყობ? და საერთოდ ამ ჯარიმებით რო ჩემი უფლებები ირღვევა ვერ ხვდებით? რომელი უფლება დაერღვა ერთი ხალბატონო გოგონა რომ მითხრათ? აი გეტყვი. აი კაი ხო, ვარღვევ, ვარღვევ. და რაღაც მიიღებ შეკაიდეთ მამიშვილო. ან თუ მიიღებ რაღაცა ნორმალური კამერით მაინც გადამიღე რა, ჯანდაბა რა, უბედურება. ხალბატონო გოგონა, მისმინეთ ეგ არის ჭკვიანი კამერით გადაღებული, თვითონ გადაიღო. აი რანაირი ჭკვიანი კამერაა, დედოსფიცა ვარ მე უფრო კაი ვიდეოებს და ფოტოებს ვიღებ. ესე იგი, აი თქვენი შეხედეთ, ეს არის თქვენი ვიდეო ჯარიმების სია. რამდენია შეხედეთ, ყველა გადახდილი გაქვთ? ვაიმე. ვაიმე, ხო არ ხადაო მართლა? არა, მესმის რომ ძალიან ბევრია გადახდილი. ბევრია კი არა, ნახე, აი 5 აპრილის ვიდეო ჯარიმაში შეხედე, ის ბრილიანტის საყურე მიკეთია. ხო, ხო ხედავ რომ მიკეთია. და მე 7 აპრილისაში აღარ მიკეთია. ანუ ესე იგი 6-ში დავკარგე სადღაც. მე კიდე იმ წაკლას ვაბრალებდი. მე დამშვიდით რა გოგონა რა. ისე რომ მიცოდეთ, თქვენს მართვის მოწმობაზე 10 ქულა დარჩენილი და კიდევ ერთი ჯარიმა და დაკარგავთ ამ თქვენ. აი ვაფშე არანაირი პრობლემა არ არის. ჩემი ქრის ქულებს გადმავირიცხავ. ნუ ვერაფერს ვერ გადაირიცხავთ. შეიძლება, კაცო, ყველაფერი შეიძლება აბსოლუტურად. იცი რა მაინტერესებს ერთი წუთი? დიახ. აი ეს ვიდეო ჩართეთ. ჩვენე აი ეს ვიდეო ჩართეთ. მიდი. ცოტა უკან დააბრუნეთ. ოფ. ხა აი ეს რამდენ ლარიანი ჯარიმაა? ეს არის 100 ლარიანი. კაი ხა რა აქ ამას 100 ლარის? რა ზგევარ შეხედე? წაშალე ახლავე. მე ვერ წავშლი რა, არ შეიძლება. ო. აი ეს ვიდეოები რაც არ უნდა ვშალოთ, ამის გადახდა მაინც მოგვიწევთ. აი მე ამ ვიდეოებში ფულს არ გადავიხდი. თუ არ გადაიხდით, საურავი დაგერიცხებათ და 4-ჯერ მეტის გადახდა მოგიწევთ. აი მე გადავიხდი 4-ჯერ მეტს, ოღონდ ამოიღეთ ეს ვიდეოები ინტერნეტ სივრციდან საერთოდ. და საერთოდ რატო დამაჯარიმეთ ვერ ხვდები? რაღაცა უბრალო ორი ღერძულა ხაზი გადავკვეთე. აი პროსტა ორი ხაზი და ამის გამო მაჯარიმე? აი მე იმისა დედა ვატირე, ვინც შენ პრავა მოგცა რა. აი რატო ილანძღებით ესე უმისამართოდ? ბოდიში მოიხადეთ ახლა. ბოდიში არა, ის უნდა მოგიხადო ერთი შენი ჭირიმე რა. თუ ლანძღავ კიდე მე мама ჩემს ლანძღავ. ეგ მუშაობს რუსთავში მომსახურების სააგენტოში. мама შენს კი არ ლანძღავ. ვაიმე, იცი რა. აუ უფროსო, შემოდი რა, მე ამ ქალის ნერვები არ მაქვს რა. ვაიმე, მობძანდით.
ცოტა ვერ გაუგეთ მე და ამ გოგონამ ერთმანეთს. გამარჯობა რა ხარ? იცი რა რაღაც რაღაც აი ამაზე მეუბნებიან რომ სადღაც არ უნდა ჩაგეხვიაო, არ უნდა გადმოგეხვიაო და ვერ ხვდები. რაღაცა მგონია რომ უსამართლობაა ჩემს მიმართ. ანუ აქ აღნიშნულია რომ ორი ღერძულა ხაზი გაქვთ გადაკვეთილი, ხო? და რა თქმა უნდა, იცით რა არის თქვენ და არ გუეთ მოძრაობის წესები ქალბატონო და ამიტომ მართლა დაგეკისრებათ ჯარიმა და ეს ნაკადა. აი მოძრაობის წესებს არ გეუბნებით, უბრალოდ მე დამაკვირდით რა ზგევარ. Bravo, ჩემ თავს გაფიცებ, დამაკვირდი რა ზგევარ. დიახ. ხო. ხო? დიახ. არა, რა. ხო და შეხედეთ, აი შეხედეთ ამ ყველაფერს როგორც ხალი ქალს, ნახე, თქვენ როგორ მოიქცეოდით ჩემ ადგილას? გადაიხდით ამ მახინჯვიდეაში ჯარიმას? შეხედენა. ანუ როგორც ხალი ქალს ისე მეკითხებით. ანუ აი როგორც ხალი ქარს ხო მე მაგალითად მაგ თავით არანაირ ჯარიმას არ გადავიხდი და პირდაპირ სალონში წავიდოდი და ძალიან მაგარ ფერზე დავისვამდით მას. აი აი ზუსტად მაგას მეუბნები ამ გოგოს და ვერ გავაგებინე. კაი ვერ მიხვდა. ვერ მიხვდა ეს და როგორ მიხარია რომ აი თქვენაირი ადამიანები არსებობენ თურმე პოლიციაში. არა და გაკვდება ცოტა ღიატონი. მე არა ხო მართლა. ძალიან. ფაი. ერთი წუთი დამელოდეთ. ეხლავე წაშალეთ ეს ჯარიმა და გააუქ მე ძალიან გთხოვთ რა. გასაგებია? ვინ შე პოლიციის უფროსად დაგნიშნა? აი მე აი ამ ფერზე გიჟდები ვეძებ. სად გავიკეთეთ? აი. კრომი. კრომი. კრომი აღდი. დერაბი ვერ დამისვა კრომი. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.